ჩვენ არაერთ გზის მოუწოდებდით სხვადასხვა ფორმებით საქართველოს ხელისუფლებას, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართ შეეცვალა დამოუკიდებულება. რათა მათ ქონოდათ საშუალება ყველა ის სიკეთე, რაც სახელმწიფოთი და კანონით გარანტირებული აქვს ბოლომდე ესარგებლათ. სამწუხაროდ ნაცვლად ჩვენი მოწოდებებისა ბოლო პერიოდში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მდგომარეობა დღითი დღე დამძიმდა. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ბოლო პერიოდში საქართველოს ხელისუფლების ეგრეთ წოდებული PR კლიპები და განსაკუთრებით გამოვყოფდი კლიპს პენსიის შესახებ, სადაც საქართველოს პრეზიდენტი დაბეჯითებით გვიმტკიცებს, რომ პენსია ყველა მოქალაქისთვის და ყველა პენსიონერისთვის უკლებლივ გაიზარდა 100 ლარამდე. რაც მინდა საზოგადოებას ინფორმაციო მივაწოდო, რომ მორიგიტყუილია, უკლებლივ ყველა პენსიონერისთვის პენსია 100 ლარამდე არ გაზრდილა. მეტიც, ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ დაჩაგრა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები, რომელთა პენსიაც არ გაიზარდა. დღეს ჩვენთან იმყოფება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის ნიკა ჯანაშიას დედა ქალბატონი ლელა ჯანაშია, რომელმაც ნიკუშას კუთვნილი პენსია ამ თვეშიც 80 ლარის ოდენობით მიიღო. მეტიც, შემდეგი ასე ვთქვათ უსამართლობა, რაც ბოლო პერიოდში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ირგვლივ მოხდა, არის ის, რომ ეს ადამიანები ვერ სარგებლობენ ახალ მიკროავტობუსებში შეღავათებით. რაც დამეთანხმებით საქართველოს ხელისუფლება გვიმტკიცებდა, რომ შეღავათები იქნებოდა მეტადრე ამ კატეგორიის ადამიანებისთვის. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, ბოლო პერიოდში მოგეხსენებათ, ასე ვთქვათ, ფასიანი გახდა საბავშვო ბაღებით სერვისით სარგებლობა, თუმცა სოციალურად დაუცველ ბავშვებს, დაუცველი ოჯახის შვილებს სახელმწიფო 200.000 სარეიტინგო ქულის ქვევით უფინანსებს ვაუჩერით საბავშვო ბაღში სწავლის, ასე ვთქვათ, საფასურს. ხოლო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები, რომლებიც ვერ დადიან საბავშვო ბაღში და სარგებლობენ ალტერნატიული დღის ცენტრის სერვისით, სახელმწიფოსგან ფინანსდებიან მხოლოდ 100.000 სარეიტინგო ქულის ქვევით, რაც დამეთანხმებით ერთობ დისკრიმინაციული და შემაშფოთებელი ნორმაა. დღეს ჩვენ მოვითხოთ საქართველოს ხელისუფლებისგან დაუყოვნებლივ დაიცვას სოციალური თანასწორობის პრინციპი პენსიის გაცემის დროს და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებმაც და პირებმა ისარგებლონ, ასე ვთქვათ, იმ გაზრდილი პენსიით 100 ლარამდე, რაც ასაკით პენსიონერები იღებენ. მეორე, დღეს ჩვენ ვთხოვთ ქალაქ თბილისის მერიას დაუყოვნებლივ მიცეს შეღავათი ახალ მიკროავტობუსებით სარგებლობისას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამას ვერ გააკეთებს ვინაიდან კერძოა თბილისის მიკროავტობუსი კომპანია დანიშნოს ალტერნატიული მუნიციპალური ტრანსპორტი და ადაპტირებული ცხადია, სადაც ეს ადამიანები ამ შეღავათებით ისარგებლებენ და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ვთხოვთ ჯანდაცვის სამინისტროს ისევე როგორც საბავშვო ბაღების დაფინანსება 200.000 ქულის ქვევით მოახდინა თბილისის მერიამ ანალოგიური ფორმით დღის ცენტრებში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების სერვისით სარგებლობა დააფინანსოს 200.000 სარეიტინგო ქულის ქვევით. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ საქართველოს ხელისუფლება ყურად არიღებს იმ მოთხოვნებს, რომელსაც დღეს ჩვენ უკვე ასე კატეგორიულად ვაყენებთ, ჩვენ სამოქალაქო პროტესტის გზით შევეცდებით შევაგნებიოთ როგორც ხელისუფლებას, გავაგებიოთ ქართულ საზოგადოებას და საერთაშორისო საზოგადოებას ის, ასე ვთქვათ, უსამართლობა, რაც დღეს საქართველოს ხელისუფლების წყალობით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აქვთ. მე სურვილი მაქვს, რა თქმა უნდა, და სახელმწიფოსაც დიდი სურვილი აქვს, ასე ჩანს ყოველ შემთხვევისთვის, რომ ჩვენ ძალიან კარგი და ლაბა სახელმწიფოს ვაშენებთ, მაგრამ გამოვიდა ისე, რომ ყველაზე სუსტი და უზური ადამიანები დავჩაგრეთ. ჩემი შვილი არის შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანი. მას არ აქვს მარჩენალდაკარგულის პენსია, მხოლოდ და მხოლოდ გვაქვს შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანის პენსია. ჩვენ ვერ ვსარგებლობთ ვერანაირი ენერგომატარებლების და ვერანაირი შეღავათებით. არ გვაქვს ახალ სამაშტო ტაქსში შეღავათი და გვაქვს სარეიტინგო ქული 100.000 ქვევით, სადაც ჩვენ ვერ ვსარგებლობთ ჩვენი შვილები დღის ცენტრში მომსახურეობა. ეს არის ჩვენთვის ყველაზე ადაპტირებული საერთო მნიშვნელობის სერვისი, სადაც ჩვენი შვილები ყველაზე კარგად გრძნობენ თავს. მე მინდა მივმართო ჯანდაცვის სამინისტროს, რომ ეს საკითხი შეისწავლონ და ჩვენც ასევე 200.000 სარეიტინგო ქულა გამოგვიყო, რის შემთხვევაში ჩვენ ვაუჩერული პრინციპით მივიღებთ დღის ცენტრის მომსახურეობა სერვის უფასოდ.